გამარჯობა, ჩამოკარგებო, მოგესალმებით. მოგეხსენებათ, მე ვარ ინგა ბლესი, ფსიქოლოგი, ქალთა ენერგეტიკული პრაქტიკების ტრენერი, ფსიქოთერაპევტი, პერსონალური კოუჩი და დღეს მინდა ვისაუბრო ჯანმრთელობაზე. უფრო სწორედ იმ მიზეზებზე, რაც იწვევს ჩვენი ჯანმრთელობის დარღვევას, დაკარგვას და შესაბამისად ავადმყოფობის გამომწვევ მიზეზებზე. თანამედროვე მედიცინა მიდის იმ დასკვნამდე, რომ თითქმის ყველა დიაგნოზი არის ფსიქოლოგიური მიზეზებით გამოწვეული. ანუ არის რაღაცა გაუცნობიერებელი კონფლიქტი ადამიანის შიგნით, მოუგვარებელი ცხოვრებისეული სიტუაცია, რაღაცა დიდი სტრესი, რომელიც ადამიანმა გადაიტანა და ამ სტრესის შედეგად ხდება ადამიანის ნერვულ სისტემაში, მის ფსიქიკაში ცვლილებები და ამ გარკვეული პერიოდის შემდეგ ყოველივე ეს ერთად იწვევს ამა თუ იმ დარღვევას ჩვენს ფიზიკურ სხეულში. დღეს მე თქვენ გთავაზობთ ორ პროგრამას, ორი სხვადასხვა მიმდინარეობა, ორი სხვადასხვა სფერო. ეს არის ფსიქოლოგია და ფსიქოთერაპია და ეს არის ენერგეტიკული პრაქტიკები და აი ამ ორი მიმართულებით შედგენილ ორ სხვადასხვა პროგრამას გთავაზობთ ერთად. პირველი არის ჯანმრთელობის პროგრამა, რომელიც არის ფსიქოთერაპიული ტექნიკებით შედგენილი, რომელიც დაგეხმარებათ თქვენი ავადმყოფობის, თქვენი დიაგნოზის მიზეზების აღმოჩენაში, მაგრამ მარტო აღმოჩენას რა აზრი აქვს, მათ განეიტრალებაში. და მეორე პროგრამა არის ენერგეტიკული პროგრამა, რომელიც ენერგიით ზემოქმედების ხარჯზე ახდენს აი ამ მიზეზების განეიტრალებას, ადამიანის ენერგიით შევსებას, იმ დაზიანებული ადგილის ენერგიით შევსებას, ენერგიით განკურნებას და სწორედ აი ამ ორ პროგრამას გთავაზობთ დიდი ფასდაკლებით. ჯანმრთელობის პროგრამა ღირს 50 ლარი, ისე ფასდაკლების გარეშე. ენერგეტიკული პრაქტიკები ჯანმრთელობისათვის ღირს 100 ლარი, ეს არის 7-კვირიანი პროგრამა, ხოლო წინა პროგრამა არის 1-თვიანი პროგრამა. და ესე იგი, ჯამში 150 ლარი გამოდის. დღეს ხვალ და ზეგ 2-3 და 4 ნოემბერს ეს ორი პროგრამა შეგიძლიათ შეიძინოთ დიდი ფასდაკლებით, თითქმის 75%-ამდე ფასდაკლება გამოდის სულ 40 ლარად. ეს სამი დღე. პარასკევი, შაბათი და კვირა. შემდეგ ისევ ჩაულებრივი ფასი იქნება. თუ ვინმეს გაქვთ რაიმე პრობლემები ჯანმრთელობასთან, მე გირჩევთ, რომ აი ეს საინტერესო და ასეთ ხელმისაწვდომ ფასად ეს პროგრამები შეიძინოთ, მაგრამ იცოდეთ, რომ მხოლოდ შეძენას არანაირი აზრი არ აქვს, აუცილებელია მოსმენა, ტექნიკების გაკეთება, პროგრამის ისე თანმიმდევრობით მიდევნა და გაკეთება, როგორც ეს მოცემული იქნება ვიდეოებში. და კიდევ მინდა გითხრათ, რომ არავითარ შემთხვევაში ეს არ არის სამედიცინო მკურნალობის ალტერნატივა. ვერ ჩაანაცვლებთ სამედიცინო მკურნალობას მხოლოდ ამ პროგრამებით. ფსიქოლოგია და ენერგეტიკა კარგია, მაგრამ არის ისეთი შემთხვევები, სადაც უშუალოდ ჭირდება ჩარევა. იქნება ეს ოპერატიული ჩარევა, იქნება ეს მედიკამენტოზური ჩარევა, ამიტომ თუ კი გაქვთ დანიშნულება, თუ კი მიმართავთ ექიმს, დიდ პატივს ცემს თანამედროვე მედიცინას და კომპეტენტურ ექიმებს, ამიტომ ამის პარალელურად ეს ფსიქოლოგიური ენერგეტიკული ზემოქმედება მოგცემთ შესანიშნავ შედეგებს. მადლობა ყურადღებისთვის და შეგახსენებთ 150 ლარის ნაცვლად მხოლოდ 40 ლარად ორი პროგრამა. დღეს ხვალდაზე 2-3 და 4 ნოემბერს დიდი ფასდაკლებით. მადლობა ყურადღებისთვის და ბრალობით.